გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. ისე და ისე იმაზე მომდის გული, რომ მუხტი საპროტესტო მუხტი იხარჯება სრულიად უმიზნოდ და მე რამდენად ხდება ეს გაზაფხულზე, როდესაც გამჭვირვალობის კანონის შემოღებაზე ასეთი ამბავი ატყდა, ჯერ კიდევ მაშინ სრულიად გაუგებრობაში მოვხვდი. დავიწყე იმაზე ფიქრი, მეთქი მე ხომ არ მეშლება რამე. რატომ უნდა აპროტესტებდეს ადამიანი იმას, თუ როგორ იხარჯება უცხოური დაფინანსება შენ სამშობლოში, შენს ქვეყანაში და რატომ დაარქვეს იმ კანონს რუსული. რა არის იმ კანონში რუსული? გამჭვირვალობის კანონი, როგორც ვიცი, ლაითი, ანუ მსუბუქი კალკი ამერიკული ფარას კანონისა. ამბობენ უფრო ავსტრალიურ კანონს გავსო, თუმცა ავსტრალიური კანონი არ მინახავს, ვერაფერს ვიტყვი და ვერაფერს იმიტომ ვამბობ, რომ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელება არ მიყვარს. დიახ, მე უკვე დიდი ხანია გამოვედი იმ ასაკიდან, როდესაც ყველა რომ გარბის მეც გავიქცე. მე ჯერ გამოვიკითხავ, სად გარბიან, რისთვის გარბიან, ვის ძახილზე გარბიან და მე ან გავყვები, ან და პირიქით. ხო, გადავუხვიე. იმას გეუბნებოდით, რომ დამაინტერესა, რატომ დაარქვეს იმ კანონს რუსული და იმის გამო, რომ რუსული ენა ჯერჯერობით მახსოვს, თუმცა ძალიან კი ვცდილობ მის დავიწყებას, ავიღე ჩვენი კანონის პროექტი და შევადარე რუსულს. გეტყვის მეგობრებო, რომ ეს ორი კანონი ისევე გავდნენ ერთმანეთს, როგორც მე გავარ ედი მერფის. ანუ სრულიად არ გავდნენ. მაგრამ მაინც ის კანონი გახდა რუსული. და განმხოლოდ ჩვენი გზა და აზრაბნეული ადამიანებისთვის რუსულენოვანი პროპაგანდისტები, აი გამოცემა მედუზა, ჟივოი გოზდი რომ მუშაობენ და ნებისმიერი ხელსაყრელი სიტუაციისას ტალახს რომ გვესვრიან, გამჭვირვალობის კანონს უცხოური აგენტების კანონად დღესაც იხსენიებენ. მეთოდურად, მიზანმიმართულად ეს მოსყიდული პროპაგანდისტები, ვისთანაც ხელი მიუწდებათ, ცდილობენ დაარწმუნონ, რომ კანონი რუსულია და საქართველოს რუსეთისკენ მიდის და მალე ძახლს საბაკას დაუძახებთ. სხვადასხვა ეს უკვე ფრთოსანი ფრაზა გავიგონე ილიანის ერთ-ერთი ლექტორისგან. ხომ წარმოგიდგენიათ რა დონის ლექტორები ყავთ ილიანში და რა უნდა ასწავლონ მათ ჩვენს მომავალ თაობას. ისევ გადავუხვიე. ხო, იმას ვამბობდი გაზაფხულზე ამდენი ხალხი გამოვიდა რისთვის? მხოლოდ იმისთვის, რომ უცხოური დაფინანსება როგორ იხარჯება ქვეყანაში დაფარული იყოს? ამას დარწმუნებული ვარ, აქციების მონაწილეებს სათითაოდ რომ დაელაპარაკო და ჰკითხო, მომხრე ხარ, რომ უცხოეთიდან ფული რომ შემოდის, იცოდე თუ რაზე იხარჯება, სამოყროთ თუ სამტროთ. იტყვის რომ კი მომხრე ვარ. შეუძლებელია რომ სხვანაირი პასუხი გაქცეს, იმიტომ რომ სხვანაირი პასუხი ყველანაირ ლოგიკას იქნება მოკლებული და ვინაა დაინტერესებული რომ დაფინანსების მიმოქცევა არ იყოს გასაჯაროებული. ხოლო ის, ვინც ამ ფულს არაკეთილსინდისიერი მიზნებისთვის ხარჯავს. ხომ ასეა, თუ რამე მეშლება. მე რომ უცხოური დაფინანსებით სიტყვაზე მაღალმთიან რაიონში საბავშვო ბაღებს ვამუშავებდე, ანუ საღვთო საქმეს ვაკეთებდე და გავაპროტესტებ უცხოური ფულის ხარჯვითი ნაწილის გამოაშკარავებას და თუ მე ამას ვიზამ, მაშინ რაღაცაშია საქმე, მაშინ ვიღაცას ეჭვი შეეპარება, რამდენად აღწევს ეს თანხა ბავშვებამდე. ეს ისე მაგალითისთვის ვთქვი, აღარ გავაგზელებ ამ თემაზე ლაპარაკს, ისე ვუბრუნდები დღევანდელ საპროტესტო აქციებს. რუსთაველზე როგორც დაღამდება იწყება ეს მსვლელობა და ვფიქრობ, რატომ დადიან, რას აპროტესტებენ, კონკრეტულად რას აპროტესტებენ, იმას რომ ევროკავშირი 30 წლამდე გაფართოებას არ გეგმავდა და იქნებ მაშინ ჰერჩინსკის ოფისთან იარონ და მას უკაკუნონ ჭიშკარზე. საინტერესოა რა, მაგრამ ჩემთვის ეს მთელი აურზაური გაფერმთავდა იმის ფონზე, რაც ჭიჭე ვაშაძე მიკადრა. ჭიჭე ვაშაძე ყოველთვის მობრიყო ტიპი მეგონა, რომელმაც თავის ვერ გაპრემიერ-მინისტრობის ნიადაგზე ცოტა გააფრინა მეთქი, მაგრამ
როდესაც ის გამოვიდა და მოუწოდა ახალგაზრდებს უთხარით თქვენ მშობლებს რომ მაგათი გრცხვენიათ, აი ეს უკვე სუპერ ცუდი ადამიანობაა. მაქვს ეჭვი რომ ფროიდის მიხედვით ეს სუპერ ცუდობა ჭიჭე ვაშაძემ შინიდან მოიტანა, რომ მის შვილებს ალბათ მობეზრდათ მამიკოს ცხოვრების ასეთი სამარცხვინო წესი და ალბათ უთხრეს კიდეც დაოკტი, გრცხვენია შენი მამი. ხო და შუბლზე ძარღვ გაწყვეტილმა ჭიჭემ მიფიქრა, ვა, ეს რა კარგი სლოგანიაო და გაიტანა მასებში. გადაცემის ფორმატი არ მაძლევს საშუალებას, რათა ყველაფერი ვთქვა ჭიჭეზე, რასაც ვფიქრობ, მაგრამ გამგები გაიგებს, რის თქმაც მინდოდა და რა ეპითეტით მინდა შევამკო. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.